Ribodovis teatri senaze kide ertxal gaixsenebeni adamians, romelmats tsxovrebats da movatsaobas tavshvlebis siqvarulsa da sistemis adgi daumorchileblobas shealia. Vladimir Visotskis dabadebidan 75 tseli shesrulda nakhet David Abramishvilis syuzheti. Я не люблю фатального исхода. От жизни никогда не устаю. Я не люблю любое время года, когда веселых песен не пою. Музикოსი, მსახიობი, პოეტი, ბოჰემური ცხოვრების წესითა და უამრავი სასიყვარულოთ ალგადასავლით. ხვალ ვლადიმერ ვისოცკის დაბადებიდან 75 წელი სრულდება. იუბილის აღსანიშნავად ალექსანდრე გრიბოედოვის სახელობის დრამატულ თეატრში სპეციალური საღამოც შედგება. Ვისოცკი არის მთელი სამწყარო. ეს არის დიდი რუსი პოეტი, ადამიანი, რომელიც თორმეჯერ იყო ჩამოსული საქართველოში. ემალებოდა ესე თუ შეიძლება ვთქვათ, და ეს პრობლემებისგან. სცენოგრაფია ზუსტად ისე იქნება აგებული, როგორც მუსიკოსის ბავშვობის სახლი იყო. თითოეული დეტალი სცენაზე, კოსტიუმები, მუსიკალური ნომრიდან ნომრამდე გადასვლა, ყველაფერი იმ გენიალურ ადამიანთან იქნება დაკავშირებული, რომლის სიმღერებს ყოფილი საბჭოთა კავშირის პრაქტიკულად მთელი მოსახლეობა იცნობდა. მე ძალიან მიხარია, რომ ამ საღამოს ვაკეთებთ, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა პატივის მიუგებთ ამით იმ არაჩვეულებრივ ბარდს, ადამიანს, რომელიც ჩემი თაობისათვის პირადად იყო რაღაც თავისუფლების სიმბოლო, რაღაცა ხალისის სილაღის სიმბოლო. Мы пирадвисновды нас, когда их бедняреба. Сломанная крылья, нет жалости во мне, и неспроста я не люблю насилие и бессилие. Вот только жаль распятого Христа. Мы радкма унда даубрундеби. Ам сахалцодебис сагамзе хвал Саломе Бакурадзе, Верико Турашвили, Нугзар Квашали да сва картвели момгерлебит симгеребен. Сагамос гансакутребули моцовит даэстреба Манана Менабдец. Ros vardı mişale eta mandari Mit hoch kalbu buli eta mandari Lavçe mi salbu mi da mandari Raguli da vakte Şenatsareva Mit gano arzipe mit hamarebi ვლადიმერ ვისოცკი 1938 წლის 25 იანვარს მოსკოვში დაიბადა. თამაშობდა მოსკოვის დრამატულ თეატრში. კარიერის მანძილზე სულ 30-მდე ფილმშიც გადაიღეს, თუმცა მისი მოღვაწეობის მთავარ სფეროდ მუსიკა და პოეზია იქცა. ვისოცკის ეკუთვნის 70-მდე სიმღერა და ლექსი. საბჭოთა კავშირში განსაკუთრებული მოწონებით სარგებლობდა ვისოცკის სიმღერები გიტარაზე შესრულებით. Вот твой билет, вот твой вагон, все в лучшем виде одному тебе дано. Мадлоба, რომ ცოცხალი ვარ. ასე ქვია ფილმს, რომელიც ჩარშა რუსულ-ამერიკული კოპროდუქციის შედეგად გამოჩნდა კინოეკრანებზე. ფილმი ვლადიმერ ვისოცკის შესახებ რუსეთში ყველაზე შემოსავლიან ნამუშევრად იქცა. ნამუშევარი შარშან თბილისშიც აჩვენეს რუსული კინოს ფესტივალზე, სადაც ის ვლადიმერ ვისოცკის ვაჟმა, ნიკიტა ვისოცკიმ წარმოადგინა. ფილმის სცენარის ავტორი და მთავარი პროდიუსერი ნიკიტა ვისოცკია. ფილმში მამას მე ვახმოვანებ, მიხარია რომ ის ისე ვახსოვთ და ძველებურად უყვართ მისი შემოქმედება, რაც ფილმის შემოსავალზეც კარგად აისახა. ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან გვირეკავენ და გთხოვენ რომ ჩავიდეთ და ვუჩვენოთ ეს ფილმი. ხვალ გრიბოედოვის თეატრის სცენაზე კიდევ ერთხელ გაიხსენებენ ადამიანს, რომლის ცხოვრებაცა და მოღვაწეობაც თავისუფლების სიყვარულსა და სისტემისადმი დაუმორჩიებლობას შეალია. ვლადიმერ ვისოცკის დაბადების 75 წლის იუბილეისადმი მიძღვნილ კონცერტში ქართველებთან ერთად რუსი, უკრაინელი და აზერბაიჯანელი მუსიკოსებიც მიიღებენ მონაწილეობას. Тем более, когда в нее плюют, я не люблю манежи и арены. На них миллион меняют по рублю. Пусть впереди большие перемены. Я это никогда не полюблю.